მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გვაქვს მორიგი ვიდეო და შევეხებით ელემენტებს. ელემენტები არსებობს სხვადასხვა ტიპის. DJI შემთხვევაში გვაქვს ლითიუმის პოლიმერის ელემენტები, რომლებიც გამოიყენება დრონებისთვის. დალაგებული გვაქვს ელემენტები დრონების გამოშვების მიხედვით, ასე თქვა, თაობების მიხედვით. აქეთ უკვე ინდუსტრიული სერიის დრონების ელემენტებია და პულტის ელემენტები. საათავთ რომ გავიაროთ და ერთ-ორი სიტყვა ვთქვა თითოეულ ელემენტზე, მათ მოლაშენახვის წესებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პირველი ფანტომ 1 იყო, როგორც იცით, DJI-ის დრონი და მასში გამოიყენებოდა ჩვეულებრივი ლითიუმის პოლიმერის ელემენტი, რომელსაც არ ჰქონდა, ასე თქვა, ჭკვიანი მიკროსქემა, რომელიც გააკონტროლებდა იმას, რომ შეტყობინება გადაეცა მისი დაცლის შესახებ, ასევე დიდი ხანი დატენის შემთხვევაში ავტომატურ დაცლას დაიწყებდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დაახლოებით ესეთი ტიპის იყო ჩვეულებრივი 3S ლითიუმის პოლიმერის ელემენტი, XT კონექტორი, რომელიც დღესდღეობით გავრცელებულია მსოფლიოში და თითქმის ყველა მწარმოებელი, რომელიც ჭკვიან ელემენტს არ აწარმოებს, ესეთი ტიპის ელემენტებს იყენებენ, რომელიც ასევე აქტიურად გამოიყენება ეგრეთ წოდებულ სარბოლო დრონებშიც. შემდეგ უკვე გამოვიდა ფანტომების სერიები, გაგრძელდა ფანტომ 2, ფანტომ 3, ფანტომ 4 და ასე შემდეგ. ფანტომ 3 შემთხვევაში აი ესეთი ტიპის ელემენტი გამოიყენებოდა. უკვე აქ გათვლილი არის, რომ 4S იყოს, ანუ გაზრდილი არის რაოდენობა ელემენტებისა. ფანტომ 2 შემთხვევაში 3S იყო. ანუ ზოგადად ესები რას ნიშნავს? თითეული ეს ნიშნავს თუ რამდენ რიგად არის ჩალაგებული ელემენტი ერთ მთლიან კორპუსში, ასე ვთქვათ რა. ანუ ამ შემთხვევაში 4S ნიშნავს, რომ 4 რიგად არის ჩალაგებული, 3S 3 რიგად არის ჩალაგებული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ფანტომ 3-ის ელემენტი. შემდეგ უკვე გვაქვს ფანტომ 4-ის ელემენტი, ეს 4S. აქ უკვე როგორც ხედავთ, გაუკეთეს, ასე ვთქვათ, სპეციალურად დაუტოვეს ადგილები, რომ გაგრილებული იყო უკეთესად. თან ცოტა მილიამპერებიც გაზრდილია ფანტომ 3-თან შედარებით, შესაბამისად გაგრილება ნამდვილად ჭირდება ელემენტს. ანუ როგორც ხედავთ, უკვე ფანტომ 4-ის შემთხვევაში შეიცვალა ფორმა ელემენტის, ასევე გაიზარდა მოცულობა მილიამპერები და ჭკვიანი რეჟიმები კიდევ უფრო დაიხვეწა, რაც გულისხმობს მაგალითად, როდესაც დავტენით ელემენტს, საშუალება გვაქვს მინიმუმ 1, მაქსიმუმ 10 დღე ავირჩიოთ და შემდეგ თვითონ დაიწყოს დაცლა. იმიტომ რომ ზოგადად ლითიუმის პოლიმერის ელემენტის შენახვა სულ დატენილ ან სულ დაცლილ მდგომარეობაში არ შეიძლება. საშუალოდ უნდა დავაყენოთ დაახლოებით 50%-ზე და ისე შეგვიძლია შევინახოთ. ფანტომ 4 პროს ელემენტი უკვე, როგორც ხედავთ, ფერი შეიცვალა ერთი, შეგინთ უკვე აქ ნაცისფერი აქ თეთრი და მეორე გაიზარდა 500 მილიამპერით. რაც გულისხმობდა იმას, რომ ფანტომ 4-ის შემთხვევაში ჰქონდა მაქსიმალური ფრეიმ ზრო 27 წუთი, აქ უკვე 30 წუთამდე გავიზარდეთ ფრეიმ ზრო. თუმცა კორპუსი, დიზაინი იგივეა, თავისივე ამ ადგილებით, საიდანაც გაგრილება ხდება. შემდეგ გადავდივართ უკვე Mavic-ის სერიებზე. Mavic Pro პირველი თაობის Mavic-ის ელემენტი ასეთი იყო. 3S არის, ანუ 3-ი გაჩალაგებული არის. და ამ შემთხვევაში ჰქონდა მაქსიმალური ფრეიმ ზრო 27 წუთამდე. Mavic Pro-ს მოყვა Mavic-ი არის, რომელიც ზომაში შემცირებული არის. აქაც ანალოგიურად 3S გვაქვს. Mavic AR-ი დაფრინავს 21 წუთი მაქსიმუმ. Mavic 2 Pro შემთხვევაში უკვე გვაქვს 4S ელემენტი, გაზრდილი მოცულობით და მაქსიმუმ 21 წუთამდე გვაქვს ფრეიმ ზრო. ჩვენ უკვე გაგეცინებათ ესეთი პატარა ელემენტი, ეს არის Mavic Mini-ს. ამ ელემენტების ტიპი დაახლოებით იგივეა, რაც გამოიყენება ცოტა დიდი მოცულობის ეგრეთ წოდებულ powerbank-ებში. ანუ რითიც ჩვენს ტელეფონებს და ტექნიკურ მოწყობილობებს ტენით. დაახლოებით იგივე ტიპის ელემენტია 18650-ები. და ბოლოს Mavic-ის სერიები მთავრდება Mavic Air 2-ით, სადაც ასევე 4S ელემენტი გვაქვს. და ამ შემთხვევაში 34 წუთამდე არის maximum frame rate-ზე გაზრდილი, რაც ძალიან კარგია ამ ზომის და ამ გაბარიტების მქონე ელემენტისგან. აქეთ უკვე გადავდივართ ინდუსტრიული ტიპის დრონების ელემენტებზე. პირველი Inspire 1-ის არის პირველი ვერსიის, უკვე 6S-ია, საგრძნობლად გამოჯობესებული ელემენტი, ანუ 6-გად არის ჩალაგებული და ცოტა ძლიერი ელემენტია, 24 ვოლტიანი. ამ შემთხვევაში Inspire 1 ცოტა ისე ჰქონდა ფრეიმ ზრო 18 წუთამდე ჰქონდა მაქსიმუმ, მაგრამ ელემენტი თვითონ სხვა შორის ძალიან ძლიერი იყო. Inspire 1-ის შემდეგ სხვა შორის შემდეგი დიდი ნაბიჯი უკვე ინდუსტრიულ დრონებში არის Matrix 600-ის ელემენტი. აქ ერთს ხედავთ, მაგრამ 6 ცალიმედის ესეთი დრონში წარმოიდგინეთ 24 ვოლტიანია, იგივე 6S როგორც Inspire 1-ის შემთხვევაში. ამ დრონს შეეძლო 38 წუთი ეფრინა ტვირთის გარეშე და შეეძლო მაქსიმუმ 6 უგრამ ნახევარი ტვირთი აეწია. ანუ წარმოიდგინეთ 6 ესეთი ელემენტით. შემდეგ უკვე მოდის Inspire 2-ის ელემენტი. იგივე 6S-ით აქ უკვე ორი ელემენტი მიდის დრონში, ორი ესეთი, რაც უზრუნველყოფს მის ფრენას მაქსიმუმ 27 წუთამდე და შეუძლია Inspire-ის ელემენტს მინუს 20 გრადუსიდან პლუს 45 გრადუსამდე იფრინოს. ანუ თვით ფობადია, ასე ვთქვათ, სპეციალური სტიკერები მოყვება, რომელსაც დავაკრავთ ზამთრის პერიოდში და მალე თვება ელემენტი 15 გრადუსამდე, რა დროსაც შეგვიძლია უკვე დრონი დაგვაკრო. შემდეგი ეს არის Matrix 200 სერიების ელემენტები, როგორც ხედავთ, აი ნახეთ, როგორი განიერი და სქელია ვიდრე Inspire-ის ელემენტი.
აკაც ანალოგიურად წარმოდგენილი აქვს ეს ელემენტი, ოღონდ გაზრდილი, საგნობად გაზრდილი მილიამპერებით უკვე და აკაც საშუალება გვაქვს -20-დან +45°C-მდე ტემპერატურაში ვიფრინოთ. ინსპაიერის და მატრიცის სერიის ელემენტების შემდეგ, TB50 და TB15 მოდელების შემდეგ არის ახალი დრონი მატრიც 300, რომელსაც ელემენტი აქვს TB60 ესეთი სერიის, რომელიც გვაძლევს 55 წუთს წარმოიდგინეთ 55 წუთს აფრენ დროს და მისი ჭკვიანი მიკროჩიპების საშუალებით შეგვიძლია ელემენტი ისე შევცვალოთ, რომ დრონი არ გავთიშოთ, რაც რა თქმა უნდა საგრძნობლად ამცირებს დაჯდომიდან აფრენამდე დროს. TB60 ელემენტი სამწუხაროდ აქ არა გვაქვს, საქართველოს ჯერ არ არის, როგორც ვიცი, თუმცა როგორც კი ვეკნებ, აუცილებლად გაჩვენებთ, ზომაში ძალიან დიდია სიმართლე გითხრათ და ესეთი სოლიდური ელემენტია. დღეს ჩვენი დრონების ელემენტები ჩამონათვალე მინდა დავასრულო ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული ელემენტი, შეიძლება ითქვას, როგორც ხედავთ, აქ წარმოდგენილი ელემენტებიდან ზომაში ყველაზე დიდია და წონითაც, ოპა, 4 კილოგრამი არის. ეს არის აგრას MG1P-ის ელემენტი, ანუ აგროდრონების სერიიდან, რომელიც 12 SI არის, წარმოიდგინეთ 12 რიგად არის ჩალაგებული ელემენტები და 12000 მილიამპერის მოცულობა აქვს. მიუხედავად იმისა, რომ 44.4 ვოლტი აწერია, როგორც ხედავთ, ელემენტს 50 ვოლტამდე ადის ჩვეულებრივად მისი დატვირთვის რეჟიმში მუშაობა. აღნიშნული ელემენტი უზრუნველყოფს 24 კილოგრამიანი დრონის, წარმოიდგინეთ, სავსე ავზანითად 24 კილოგრამი არის MG1P, მის გაჩერებას 12 წუთამდე ერთ ადგილზე. ხოლო ფრენის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ფრენი დრო იზრდება ერთ ადგილზე, ან ყველაზე დაძაბული მუშაობის რეჟიმში 12 წუთამდე უზრუნველყოფსო დრონი გაჩერდეს აერში. ეს იყო დრონის ელემენტები ამ წუთას, რაც წარმოდგენილი გვაქვს. მინდა ასევე შევეხო პულტის ელემენტებს. ზოგადად Phantom 3-ის პულტების შემდეგ დაწყებული Phantom 4-ის, Phantom 4 Pro-ს, Inspire 1-ის, Inspire 2-ის პულტების შემთხვევაში წარმოდგენილი გვაქვს ესეთი ელემენტი 6000 მილიამპერის მოცულობით, 2S, ანუ 2 გადარჩ ჩალაგებული ელემენტი. გამომდინარე იქიდან, რომ პულტი ძირითადად მუშაობს მხოლოდ იმისთვის, რომ სიგნალი გასცეს და მიიღოს დრონიდან და არ უწევს ფრენა, რა თქმა უნდა, ენერგიის გაცემა ნაკლებია, შესაბამისად ძალიან ძალიან დიდხანს ძლებს პულტი, შეიძლება დაახლოებით 5-6 ელემენტი მოვინელოთ, ასე ვთქვათ, დრონის სანამ პულტი დაგვიჯდება. თუმცა ასევე დიდი ხანი ჭირდება მის დატენვასაც. სამახმარებლო დრონების პულტებისგან განსხვავებით, ინდუსტრიული დრონის პულტები იყენებენ უკვე ISI ტიპის ელემენტს, WB37 მოდელის ელემენტს. აღნიშნული ელემენტი გვაძლევს საშუალებას Inspire 2-ის პულზე, Matrix სერიების პულზე, Agrasis სერიების პულზე და Phantom 4 Arteca-ს პულზე შევცვალოთ ისინი პულტის გათიშვის გარეშე. როგორც ვილაპარაკეთ, აღნიშნული ელემენტებს ყველას გააჩნიათ ჭკვიანი მიკროპროცესორები, ასე ვთქვათ, რომელიც უზრუნველყოფენ იმას, რომ მაგალითად სრულად დატენვის შემთხვევაში, თუ არ ვიყენებთ ელემენტს მინიმუმ 1 მაქსიმუმ 10 დღე, ანუ ამ შუალედის დაყენება შეგვიძლია აპლიკაციიდან, დაიწყოს დაცლა ელემენტმა. იმიტომ რომ უკვე ვთქვი, 50% არის ის უსაფრთხო პროცენტული მაჩვენებელი ელემენტისა, რა დროსაც ლითიუმის პოლიმერის ელემენტი დიდხანს ინახება. ვიტყვი ამას, რომ თვეში ერთხელ მაინც სასურველია ელემენტს გავატაროთ სრული დატენვა დაცლის ციკლი. ანუ დავტენოთ ბოლომდე, შემდეგ ისევ 50%-ზე შევინახოთ, თუ ფრენას არ ვაპირებთ და გავაგზავნოთ შენახვა. სამ თვეში ერთხელ აუცილებლად ელემენტმა უნდა გაიაროს დატენვა დაცლის ციკლი, იმიტომ რომ 99% შემთხვევაში, თუ სამი თვე ელემენტს ყოველდღე არ მივაქციეთ, სავარაუდოდ უკვე გამოუსადეგარი გახდება ის. ელემენტის სხვა შენახვის პირობებსაც შეეხება. სასურველია არ დავტოვოთ მზისგულზე, არ შევინახოთ 0°C ტემპერატურაზე, სასურველია შევინახოთ გრილ ადგილზე, ჩრდილში არსებობს სპეციალური ლიპობეგები, ესე ქვია, ლიპოჩანთები, რომელიც უზრუნველყოფენ იმას, რომ ალების შემთხვევაში არ მოხდეს ხანძის გაჩენა, ასე ვთქვათ, და ლოკალიზება გაუკეთოს მას. ელემენტის გაბერვის შემთხვევაში, რაც საკმაოდ გავრცელებული მოვლენა არის, იგივე მზისგულზე დატოვებისგან ან ზედმეტი მუშაობისგან ან დატენილ მდგომარეობაში თითქმის შენახვისგან, არ შეიძლება დრონში ამ ელემენტის ჩადება და მისი გამოყენება. ფიზიკოდ რომ ჩაეტიოს, მაინც. ასევე თუ შევხედავთ, რომ აპლიკაციაში, როგორც აღნიშნე რამდენიმე ესე შემთხვევაში, რომელიმე რიგი ელემენტების არ მუშაობს ან განსხვავებული ერთმანეთისგან, სასურველი ესეთ ელემენტი არ გამოვიყენოთ. მინდა აღნიშნო, რომ ლითიუმის პოლიმერის ელემენტები საკმაოდ მოსაფრთხილებელი ელემენტებია და ზიანი შეუძლია მიეყენოს გარემოს. ამიტომ სასურველია ვიცოდეთ მათი მოვლა შენახვის წესები, დავიცვათ ის და გამოვიყენოთ თითქოს ელემენტი. შემიძლია გაჩვენოთ Mavic 2 Pro-ს მაგალითზე, როგორ გამოიყურება აპლიკაციაში ელემენტი და რას უნდა მივაქციოთ ყურადღება. ეს არის ჩვენი Mavic 2 Pro, ისი ელემენტი. ჩავრთოთ. დავამატებდი სულაჩორის აქვე მას, რომ ელემენტს ჭირდება მინიმუმ 15°C ტემპერატურა, გარემო ტემპერატურაზე საუბარი, რომ მოქცეს დაქუქვის საშუალება დრონზე. ასევე DJI-ის ელემენტებს ზოგადად გარანტია აქვთ 6 თვე ან 200 დატენვა, რომ გაითვალისწინოთ. ხსნით აპლიკაციას ზედა მარჯვენა კუთხეში სამ წერტილს ვაწვევით.
ჩამოიშლება მენიუ და გადავდივართ ელემენტების განყოფილებაში. აქ როგორც ხედავთ, ამ შემთხვევაში მავიკორი პროს ელემენტია, როგორც ვახსენე, 4S არის, ანუ 4 ელემენტს ხედავთ აქ, რომელიც ჩალაგებული არის და მათ შორის ვოლტაჟი არ უნდა იყოს დიდი განსხვავება. ამ შემთხვევაში გვაქვს 3.94 მილიამპერი ვოლტი თითეულ რიგზე, ასე ვთქვათ, რაც ჯამში შეადგენს 15.76 მილიამპერი ვოლტს. ელემენტის ტემპერატურა ამ წუთას 24 გრადუსია ცელსიუსით. შეგახსენებთ, რომ გარემო პირობები სამხრობო დრონებზე ამ შემთხვევაში ლაპარაკი 0-დან 55 გრადუსამდე მაქსიმუმ შეიძლება იყოს, როცა ელემენტი უნდა გამოვიყენოთ. ხოლო ინდუსტრიულ შემთხვევაში -20 და +50 გრადუსამდეც კი. ანუ 24 გრადუსამდე არის ელემენტი, როგორც ხედავთ. აქ აქვს ფუნქცია იმისა, რომ ავტომატურად დაიწყოს დაცლა. აი, დაყენებული არის ამ წუთას, აი, 10 დღეზე დავაყენეთ და სრულად დატენილი ელემენტი 10 დღის შემდეგ დაიწყოს დაცლას და ჩამოვა იმ 50%-ზე, რა დროსაც შეიძლება შევინახოთ ის დიდხანს. ხედავთ ასევე გამოშვების თარიღს, რამდენჯერ არის დატენილი და სერიულ ნომერს. დღეისათვის სულ ეს იყო ელემენტების შესახებ. იმედი მაქვს, რაღაც ასარგებლო ინფორმაცია მაინც მოგაწოდეთ. შეგიძლიათ მოგწეროთ თქვენი შეკითხვები კომენტარების სახით. დაელოდოთ ჩვენს მომავალ ვიდეოებს.